არ მჯერა მე ამ ფასადური დაკავების. ეს არის ფასადური. ჯერ არც არიან დაკავებული. რა თქმა უნდა, არც დააკავებენ, იმიტომ რომ შიგნიდან მესიჯები რამოდენიმე დასკნულ და გვისკრინეს და მესიჯები გვაქვს ერთმანეთს რო ელაპარაკებიან, რომ აი თქვენ რო დაგჭირდებათ, ჩვენ აღარ დაგიდგებით. ხელისუფლებას წერენ და თქვენ ეს გამოგვიყენეთ და ეხლა ეს აი ესეთი მესიჯებია. დიახ, ბატონებო, რუსეთი ყოველთვის იყენებს, მაგრამ იცით როგორ არის? Limonimit gamoțuravs, gaceavs, magram ar gadaagdebs. Ar aris agenti uakhloesi tsarsulis, romelic rusetma sheileba gacios. Gaceavs, magram ar gadaagdebs. Imtom rodis, ase vtkvat, dasjirdeba gamoqeneba katsma artis. Amitom ase ar aris. Gharibashvili gadadges, qvela etershi amas vambob. Ver atstebit. Meki zalyan mtskhvenia batono Ivanishvili, ro ekha tkven mogmartavt, ra vkna realoba aset shekneli, me ukherkhuleba ro araformalo martvals mogmartavt, magram me pikrob msmeneli ar damzraxavs, imtrom vitsit ra mdgomareoba. Gatsiet Gharibashvili. Gatsiet Gharibashvili, me mitkvams. Tkven mergishvelit veraperi, tu odnav mains gindat rom sul odnav. Escalația, ragaznairat, șemțirdes, es argaiulis, magam șemțirdes. Și apoi mi-a zis, politicul națelzeț, pasul cu izgheblobis, s-a interesat, Marti mi-a zis, gamo, arabitari arasa martle brugans, ca de basa hamia argava catebro, mai magadat vihața organizale, cargaduci, organizatoria, printa primișulobit, imgans hada bebis șemtec, hari bașul, romar gamo, e na magram, modit sa martle brivatuit cu echla, romar mă gwedaon. Helisupleba, თავრობა, რომელმაც 48 საათის განმავლობაში ბანდები დათარეშობდნენ ქალაქში. Არ და ვერ უზრუნველყო სახელმწიფო უსაფრთხოება. Მე ხლა ვაკეთებ სამართლებრივ შეფასებას და სხვა. Თან მათ ხო წლების ისტორია აქვს და ასე ძალადობის ორგანიზებისა და წინაღონისძიებებზეც ასევე დააკავეს და გამოუშვეს. Ეს პრემიერი თავის მთავრობით უნდა გადადგეს. საათები არის დარჩენილი, რომელიც თქვენზე არ მუშაობს და კიდევ ერთი რამ. Ეხლა დაანონსდა ქაშვეთთან აქცია 18 საათზე. Sastrapot es sako Mă mgoni, ehm, mă unebiano kartuli marshio, magalitet gaemijna, ma tu sheshinebuli chanan sinibulashi. Sastrapot Sandro Begadze, igive Popkhadzis klasteri, romlebmat tavis droze 90-ian tslebshi dagva pirispires adamianebi dges ukve kargad vitsit vin arian. Sastrapot ragatsnairat gulisqob samartlebrivat gaanulet es ubedureba es pasukhismgeblobats ikneba tkuenze imto rom jurnalistebi gamodian konstitutsiis daatsvit tsqnarat mshvidat politikosebi ratkmaunda dgevart mat gverdit aba rogor me piradat rogors deputati Tamar Charkviani vitkhov sasrapot qvela elchtan da dasavlel qvela partnyortan amaze maqs saubari sasrapot gadadges mtavroba da Gharibashvili tu tken ar gindat ro ras shetsvlis es tken rogor agikvals am shetsvlis miukhedavat imisa rom ratkma unda shesakrebta gadanatsvlebit jami aritsvleba es qvela vitsit magram Da, vers gaharia, vers gaharia. Vers gaharia, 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 Tavari bandis khemzgvandeli sakhli ari chkhrikeba? Ma interesebs. Qvela ubedureba, rats sakartveloshi aris, ar gegonot rom ekha gaharia mavitsqdeba. Vertis ver moitsi intereso ara aris sachkhreki am sakhlebshi, rotsats es qolaperi gadagebuli aks medias, rats moakherkha da matchoris am zavadobriv jgupebs zarmomadgelebsats da qvela tsamakhalisebeli. Chven nakhet Gharibashvilis gantskhadeba slaivshi. Tsamakhalisebeli gantskhadeba. Qvela gantskhadeba, romotsats is aketebda. Ეს იყო ზუსტად იმ ბანდებისთვის წახალისება. 48 საათის განმავლობაში ჩვენთან სახლში არ ვასახელებ რომ იმ ადამიანებს არ შეექნათ, მაგრამ თავად ხომ იციან და იციან რომ მე ტყუილს არავითარ შემთხვევაში არ ვიტყვი. ჩვენთან სახლში პირადად ჩემთან ერთნაირად რეკავდნენ ოცნების მომხრები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ის ადამიანები, რომლებსაც აი კლავ შიში აქვთ გამოყოლილი ყოფილი ხელისუფლების, ხო?
კიბატონო, ისინი რეკავდნენ, ამბობდნენ რომ ვაიმე თაკო, რა ინფორმაცია გაქვს, ხომ არ იცი, რა დღეში ვართ, ბანდები სახლში მოღოღავდნენ აივნებზე. 48 საათის განმავლობაში არ უზრუნველ ხო, არ კი არა, კუნთებს გვაჩვენებდა. ხარბაშვილი თავის ბანდის ალბათ თაკო ალბათ ზუსტად იმ სამნიშნო რომ ეს არ იყო საზოგადოებრივი ამაზრდილი პროტესტი, ეს იყო რუსეთთან საეჭვო კავშირების მქონე ჯგუფების კონკრეტული ოპერაცია. ხო ნახეთ სალომე გინი პირდაპირ ლაივსდებდა. ეს ვასაძის რაღაცა ქართული საზოგადოების ნაწილად ქართული ოცნება წარმოგვიდგენს ამას. ეს ლგბტ-ს თემაც გამოყენებული იყო. ეხლა გვაქვს ინფორმაცია, მე არ მინდა რომ იმ თემს მივაყენო რაიმე ტკივილი და შეურაცხყოფა, მაგრამ თქვენ ხომ იცით რომ უშიროება ისე მუშაობს, რომ ვერც ლგბტ-ს თემი და ვერც ვერავინ ვერ არის დაზღვეული, რომ შიგნით არ შეაგდოს თითო. ეს განცხადება ძალიან ისეთია თქვენი მხრიდან, არა ინფორმაცია ამაზე არ არსებობს ადამიანები. არის ინფორმაცია პირდაპირ გეტყვით, მაგრამ კიდევ მეორე არ მინდა რომ ლგბტ-ს თემის ხალხს რაიმე ესეთი ტკივილი მივაყენო. საკუთარი პოლიციების გამართვას უნდა განსაკუთრებული ამაში არ არის. და ისინი იყვნენ თავარი სამიზნე. ეს იყო აბსოლუტურად ყველანი სამიზნე, მთელი საქართველოს სამიზნე იყო, მთელი დასავლური ვექტორი იყო. და ამ დროს რას იყენებს ხოლმე, რაც აწყობს და სენსიტიური რაც იქნება რომელიღაცა ჯგუფისთვის, თქვათ, მრევლისთვის არის სენსიტიური თემა, იმ თემას გამოიყენებს. ეხ რუსეთის ცნობილი ტაქტიკა არის. ეს რუსული რაღაცა, ასე ვთქვათ, თემები იყო, რომელიც ძალიან ეშმაკურად პუტინურად, ასე ვთქვათ, გამოიყენეს, რა თქმა უნდა, პუტინზე მომუშავე ძალებმა და მე ვფიქრობ, ყველა დღეს აბსოლუტურად ილუსტრაცია მოხდა და ყველა ვიცით ოფიციალურად ანგარიშების დან მოდიოდა დუგინმა ანგარიში დადო რომ დაეხმარეთ ამ ადამიანებს ხა მეტი რა რაკნას რუსეთმა დიდი მადლობა ჩვენ ბევრი დრო არ გვაქვს